Comunicatori. Ამერიკულმა კორპორაცია Apple-მა iPhone-ებისათვის განკუთვნილი 2014 წლის ყველაზე პოპულარული თამაშები დაასახელა. მეხუთე ადგილი Angry Birds Space-მა დაიკავა. თამაში 2012 წლის 22 მარტს გამოვიდა Android-ისა და iOS-ის ოპერაციული სისტემებისათვის. სულ რაღაც სამ დღეში უპასო აპლიკაცია 3 მილიონჯერ იქნა გადმოტვირთული. რაც შეეხება 2014 წელს, როგორც Apple-ის სტატისტიკა მოწმობს, თამაშის კოსმოსური ნაწილის გადმოწერის მაჩვენებელმა 100 მილიონს გადააჭარბა. Popularobis reitingis meotxe pozitsiaze tamashi tavsatexi Cut the Rope gavida. Aplikatsia 2011 tsels 45 millionma momkhmarebelma gadmotvirta, ramats developerebs 9 millioni dollaris mogeba moutana. 2014-chi ki rogorc magali kharisxis gamorchoul produkts Apple Designis premia gadaetsa. მესამე კომპანია Get Set Games Inc-ის პროდუქტი Mega Jump აღმოჩნდა, რომლის განახლებული ვერსიაც 2014 წლის მარტში გამოვიდა და დღემდე 40 მილიონზე მეტი გადმოწერა დააგროვა. თამაშის პრინციპი შემდეგში მდგომარეობს: პერსონაჟი მონეტებს აგროვებს, მონსტრებს გაურბის და ცისკენ მიიწევს. მიუხედავად იმისა, რომ პროდუქტის სიუჟეტური ნაწილი ბანალურია, პოპულარობა მაღალი ხარისხის მულტიპლიკაციური გრაფიკით დაიმსახურა. Mega Jump-ს Facebook-ისა და Twitter-ის მეგობრებთან შეჯიბრის ფუნქციაც გააჩნია. მეორე ადგილი action ჟანრის თამაშმა Badlands-მა დაიკავა, რომლის განახლებული ვერსია iPhone-ებისათვის 2014 წლის 14 დეკემბერს გამოვიდა. პროდუქტის სიუჟეტური ნაწილი მისტიკურ ტყეში ვითარდება, სადაც მთავარ პერსონაჟს წინააღმდეგობების გადალახვა უწევს. 2013 წელს კორპორაცია Apple-მა პროდუქტი წლის საუკეთესო თამაშად გამოაცხადა. კრიტიკოსების თქმით, Badlands-ის პოპულარობა გუნდური თამაშის ფუნქციამ, მაღალი ხარისხის გრაფიკულმა და აუდიო ნაწილმა განაპირობა. Apple Store-ზე განახლებული ვერსიის ფასი 4 ამერიკულ დოლარს შეადგენს. ამერიკულმა კორპორაცია Apple-მა iPhone-ებისთვის განკუთვნილი 2014 წლის ყველაზე პოპულარული თამაშის ტიტული Temple Runs მიანიჭა. მიუხედავად იმისა, რომ რანერის ჟანრის სათავგადასავლო თამაში 2011 წელს გამოიცა, დღემდე ყველაზე მოთხოვნადი თემატური პროდუქტი გახლავთ. ჟურნალმა PC Magazine-მა Temple Runs ბავშვების ბედნიერებისათვის შექმნილი პროდუქტი და iPhone-ის კლასიკა უწოდა. Apple-ის სტატისტიკის მიხედვით 2014 წლის ბოლოსთვის აპლიკაციის გადმოწერის მაჩვენებელმა 200 მილიონს გადააჭარბა. Comunicatori.